იყიდება ორსართულიანი კერძო სახლის სანზონაში, მეტროსადგურ ღრმაღელესთან ახლოს. 494 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი არასასოფლო სამეურნეო სტატუსისაა, ხოლო აგურით ნაშენი შენობის ფართობი 226 კვადრატულ მეტრს შეადგენს. სახლის მეორე სართული სრულად გარემონტებულია და მოიცავს სამ ნათელ საძინებელს, მათ შორის ერთ მასტერ ბედრუმს, ორ სველ წერტილს და იზოლირებულ სამზარეულოს. პირველ სართულზე შესრულებულია საშუალო დონის რემონტი. ობიექტს აქვს ახალი გადახურვა, ფასადური მდებარეობა და ნაწილობრივ გამწვანებული ეზო პარკინგის ადგილით. ეს არის იდეალური შეთავაზება მათთვის, ვინც ეძებს სიმყუდროვეს ქალაქის აქტიურ ნაწილში. ფასი 280 000 დოლარი.